ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს თუ რატომ არის ბიბლიაში ღმერთის სახელი სხვადასხვანაირად მოხსენიებული. აი მაგალითად იაჰვე, ელოჰიმი, ადონაი, ქრისტე, ქადოში, ალფა და ომეგა. მოკლედ ბიბლიის ეპოქაში და მისი კულტურის პირობებში სახელს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა. ყოველ ებრაულ სახელს თავისი მნიშვნელობა გააჩნდა და ადამიანის ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს ასრულებდა. ამიტომ ებრაელები ფიქრობდნენ, რომ სანამ ადამიანს კარგად გაიცნობდნენ, მანამდე უნდა სცოდნოდათ მისი სახელი. მიუხედავად იმისა, რომ სახელებს შეეძლოთ გამოიხატათ კონკრეტული ხასიათის შტრიხები, ისინი მაინც ვერ იძლეოდნენ ადამიანის ხასიათის სრულ სურათს. მით უმეტეს, როდესაც საქმე უშუალოდ ღმერთს ეხებოდა, მაგრამ დღეს ჩვენ შევეცდებით გამოვიყენოთ თლიანი წმინდა წერილი და ავღწეროთ ყველა ის სახელწოდება, რითიც ჩვენი უფალი ღმერთია მოხსენიებული, ასე რომ დაძაბეთ გონება და მოემზადეთ მეგობრებო წინ ნამდვილი ბიბლიური ეტიმოლოგიური არქეოლოგია გელით და ერთად გავცემთ პასუხს თუ რა ჰქვია ღმერთს. მართალია იმისათვის რომ ღმერთს სახელი დავარქვათ, მის არს უნდა ვწვდებოდეთ. ჩვენ კი ვერ ვწვდებით ღმერთის ბუნების არს. შესაბამისად მას მხოლოდ იმას ვარქმევთ, როგორცაც ის წარმოგვიდგენს ჩვენ თავს, როგორც ყოვლის შემძლე, როგორც ყველგამყოფი და როგორც ყოვლის მცოდნე. მაგალითად, ავიღოთ იაკობი, რომლის სახელი ნიშნავდა არმზადა წამგლებს. როდესაც ის ისრაელი ხდება, რაც ღვთის უფლისწულად იგივენაირად ღვთისათვის მებრძოლად ითარგმნება, ყველაფერი შეიცვალა. მაშინ აღარა გასაკვირი ის, რომ ღმერთი უფრო სრულფასოვნად უცხადებდა თავის ადამიანებს თავისი სახელების მეშვეობით, რადგან ადამიანები სახელებს დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ. ისინი ღმერთის ხასიათს უფრო კარგად იმიტომ აღიქვამდნენ, რომ მისი სახელები ავლენდა მისი ბუნების ნაწილს. ახლა ჯობს გადავიდეთ იმ სახელებზე კონკრეტულად რითიც მოიხსენიება უმაღლესი შემოქმედი ჩვენი უფალი ღმერთი წმინდა წერილში. პირველი თქვენთვის ყველაზე ცნობილი სახელი იაჰვე და არანაირი გაყალბებული იაღოვა ან იაჰოვა. იაჰვეს ებრაული ეტიმოლოგია ის, რომ ღმერთი არსებობს. ახლა რატომ ვერ იქნებოდა იაღოვა? მარტივი მიზეზის გამო, იქიდან გამომდინარე, რომ ძველ ივრიდზე საერთოდ არანაირი ასო არ არსებობდა ხმოვანი. შესაბამისად, იაჰვეც კი არ არის მისი სრული ვერსია, არამედ ებრაელები გამოიყენებდნენ გარკვეული იეროგლიფებით მას. მიუხედავად იმისა, რომ ამ სიტყვის წარმოშობის საკითხი ზუსტად ცნობილი არ არის, ამას ვერ ვიტყვით იმის გამოყენებაზე. წმინდა წერილის ავტორები სახელ იაჰვეს იყენებდნენ ღმერთის არსებობის დასამტკიცებლად. შუა საუკუნეების ერთ-ერთი ებრაელი მკვლევარი აღნიშნავდა, რომ წმინდა წერილებში მოყვანილი ღმერთის ყველა სახელი გადმოსცემდა ღმერთის საქმეებს, როგორც მოგითხარით დასაწყისში. გარდა ერთისა და ეს სახელია იაჰვე. ის ამბობს, რომ იაჰვე ადვილად გასაგების სახელია, რადგან გარკვევით მიგვანიშნებს ღმერთის არსებობას. მისი შეხედულებით სახელი იაჰვე დაკავშირებულია ღმერთის არსებობასთან, ყოფნასთან და მისრაობასთან. ახლა ყურადღებით გადავამოწმოთ გამოსვლის მესავე თავის მე-14 და მე-13 მუხლები და ვნახოთ ვეთანხმებით თუ არა ამ შეხედულებას. აქ მოსე ეკითხება ღმერთს თუ რა უნდა უთხრას ისრაელიანებს, როცა ისინი ღმერთის სახელის შესახებ კითხავენ. ღმერთი მას პასუხობს: მე ვარ რომელიც ვარ. ასე ვუთხარი ისრაელის ძეთ მე ვარმა, ვინც გამოგზავნა თქვენთან თქო გამოსვლათა 3:14. ვინაიდან სახელი მე ვარ აღნიშნავს ღმერთის არსს, ის გარკვევით მიუთითებს მის არსებობაზე. სახელი იაჰვე ყველა სხვა სახელზე უფრო ხშირად გვხვდება ბიბლიაში, განსაკუთრებით ძველ აღთქმაში. მისი ახალი აღთქმისეული ეკვივალენტური არის კურიუსი, რომელიც ითარგმნება როგორც უფალი, ანუ მისი ესე ვთქვათ ეტიმოლოგია. პირველ გაკვეთილში აღვნიშნეთ, რომ ბიბლიის მკვლევარები ვერ თანხვდებიან სიტყვა იაჰვეს ზუსტი წარმომავლობის შესახებ, რომლებიც ინგლისურში ჯეჰოვას ტრანსლიტერატურული სახით ხვდება. ტერმინი იაჰვე ბიბლიაში პირველად ღვთის შთაგონებულმა მწერლებმა გამოიყენეს დაბადების 2:4-ში, სადაც სახელები იაჰვე და ელოჰიმი ერთმანეთთან დააკავშირეს. ელოჰიმზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ამ მუხლში იაჰვე ითარგმნება როგორც უფალი, ხოლო ელოჰიმი როგორც ღმერთი. ღმერთმა თავიდანვე განაცხადა
თავისი თავი როგორც არსებობისა და ძალის ღმერთი. შემდეგ იესომ განამტკიცა ეს ჭიშმარიტება თავისი მსახურების პერიოდში, როგორც ეს ახალ აღთქმაშია იოანეს მერვე თავში მოხსენებული. აქ იესო იუდეველებს ელაპარაკება თავისი მოწმობის საფუძვლიანობის შესახებ. თანდათანობით დიალოგი უფრო მწვავე და იმპულსური გახდა. იესოს საუბარს ებრაელებისგან უფრო უარყოფითი რეაქცია მოჰყვა, როცა იესომ თქვა, რომ აბრაამმა იხილა მისი დღეები და გაიხარა 56 მუხლი. მათ უკმაყოფილობით წარმოიძახეს. ჯერ 50 წელსაც არ ხარდა აბრაამი გინახავს, მუხლი 57. იესომ უპასუხა, სანამ აბრაამი იქნებოდა მე ვარ, მუხლი 58. იუდეველები აღშფოთრენ, რადგან მიხვდნენ, რომ მე ვარ სახელის გამოყენებით იესო თავის თავს ღმერთად აცხადებდა. წარმოიდგინეთ მეგობრებო, როგორ ხდება კორელაცია ძველ და ახალ აღთქმას შორის. ისინი იმას მიხვდნენ, რომ სახელი მე ვარ, რაც გამოიყენა მოსესთან ღმერთმა, ღმერთის არსებობისა და ყოფნის შესახებ განცხადებულ ყველაზე ლოგიკურ ბიბლიურ პასუხს წარმოადგენდა. გამოსვლის მე-14-ში ჩვენ ვხედავთ განსაკუთრებული ურთიერთობის დასაწყისს ღმერთსა და ისრაელების ძეს შორის. მათი ურთიერთობის კუთხედი სახელი იაჰვეა. ღმერთმა მათ თავისი თავი ამგვარად განუცხადა, როგორც მოწმობა იმისა, რომ მოსესა და მისი ხალხისთვის ის ღმერთი იქნებოდა, ვინც მათი წინაპრებისთვის იყო. მისი სახელი იყო მე ვარ და ის არასდროს შეცვლილა თავის აზრს. ამ კუთხით იაჰვეს მნიშვნელობა უფრო გარკვეულია. გამოსვლის მე-6 თავის მეორე-მესამეში, სადაც ღმერთი ამბობს, მე ვარ უფალი, მე გამოვიცხადე აბრაამს, ისააკს და იაკობს ყოვლადწლიერ ღმერთთა და ჩემი სახელით უფლით არ გავეცანი მათ. ამრიგად სახელი იაჰვე იყო ის საფუძველი, რომელზეც განსაკუთრებული კოვენანტური კავშირი დამყარდა ღმერთსა და მის რჩეულ ისრაელიტებს შორის. შემდეგი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სახელი არის ელოჰიმი. ბიბლიაში მოხსენიებული ღმერთის პირველი სახელი არის ელოჰიმი, თვით სიტყვა მრავლობით რიცხვში დგას და დიდობას ან უზარმაზრობის იდეას გამოხატავს. ის შეიძლება აღნიშნავდეს ზეციურ ქმნილებებსაც, როგორც მაგალითად არის ფსალმუნის მერვე თავის მე-6 მუხლში. აქ წარმართულ ღმერთს ან ქალღმერთს, როგორც მესამე მეფეთა 11-23-ში აღნიშნული, თუმცა ამის მსგავსი რამდენიმე მაგალითის გარდა, ელოჰიმი ჩვეულებრივ ისრაელის ღმერთის აღსანიშნავად იხმარებოდა. ზოგიერთი მკვლევარი ამ სახელს ღმერთის ყოვლის შემძლეობას უკავშირებს და მის სამპიროვნულობას გამოხატავს. მწერალი იყენებს სიტყვა ელოჰიმს, როცა ამბობს დასაწყისში შექმნა ღმერთმა ცაი და მიწაი და ის აგრძელებს ამ სიტყვის გამოყენებას დაბადების წიგნში, განსაკუთრებით კი პირველ თავში. სხვა მწერლები ამ სიტყვას მიმართავენ ძველი აღთქმის სხვადასხვა წიგნებში. ასე ხშირად სახელი ელოჰიმის გამოყენება დაბადების წიგნში მიანიშნებს იმაზე, რომ მწერალი ღმერთს გვიხატავს როგორც სამყაროს ყოვლისშემძლე შემქმნელს. ამრიგად, ღმერთმა თავისი თამი გამოგვიცხადა როგორც ძლიერი შემოქმედი, რადგან ყოველივე არსებული მან შექმნა და იგი ინახავს ყველაფერს. ეს გამოცხადება უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს, როცა ვხედავთ, რომ ელოჰიმი ბიბლიაში გამოყენებულია ასევე წარმართული ღვთაებების აღსანიშნავად, როგორც ეს არის გამოყენებული ფსალმუნების 95-5 და 96 თავის მე-7 მუხლში ანახსენებიმე. ფსალმუნი ამ მნიშვნელობით იყენებს სიტყვებს ღმერთები ელოჰიმ, სავარაუდოდ, როდესაც ადამიანებმა ზურგი შეაქციეს ერთადერთ ჭეშმარიტ ღმერთს, ისინი სახელ ელოჰიმს იყენებდნენ მათი ღმერთებისა და კერპების სახელებად. ისეთ ღვთაებებს ეთაყვანებოდნენ, როგორებიც სურდათ. ამრიგად, ეს ღმერთები არ იყვნენ ჭეშმარიტი. ფაქტობრივად, მათ არ გააჩნდათ არანაირი რეალური ძალა, რადგან უბრალოდ ხის ან ქვის უსიცოცხლო ფორმას წარმოადგენდნენ. ამრიგად, ბიბლია ღმერთის ყოვლისშემძლე ძალას უპირისპირებს კერპების უძლურებას. მიუხედავად იმისა, რომ ფარაონის ჯადოქრები ცდილობდნენ მიებაცათ ღმერთის სასწაულებრივი ნიშნებისთვის, მაგრამ ნამდვილმა გამოცდა მოგვიანებით აჩვენა ეგვიპტური ღმერთების სრული უძლურება. შეადარეთ გამოსვლის მე-7 თავის მე-10, მე-13, მე-19, 22, მე-8, მე-7 და მე-16 და მე-19 თავები. ამრიგად, არანაირი მსგავსება არ იყო წარმართა ღმერთებსა და ჩვენ უფალს ელოჰიმ შორის. შემდეგი სიტყვა ეს არის ადონაი. ახლახანს უკვე ვნახეთ, რომ ღმერთსა და მის რჩეულ ხალხს შორის ურთიერთობა დაფუძნებული იყო სახელზე იაჰვე, თუმცა მოგვიანებით ურთიერთობის გაღრმავებასთან ერთად ადამიანებმა დაიწყეს სახელის ადონაის გამოყენება, რაც ნიშნავს ჩემი უფალი ან ჩემი ბატონი. ადონაი აღნიშნავს, რომ ღმერთის ხალხი მთლიანად ღმერთზე იყო დამოკიდებული. ამრიგად, როცა ადამიანი სიტყვა ადონაის იყენებდა, ის აცხადებდა ღმერთის უფლობას მის ცხოვრებაზე, ისე როგორც მონა
აღიარებს თავის ბატონს, რადგან იგი ყველაფერშია მასზე დამოკიდებული. ბიბლიის მწერალი სახელს ადონაი პირველად ღმერთსა და აბრაამს შორის საუბრისას იყენებს. დაბადების მე-15 თავის პირველ და მერვე მუხლები. ამ დროს უფალმა თქვა: "ნუ გეშინია აბრაამ, მე ვარ მფარველი შენი, ძალზე დიდია შენი საზღაური." აბრაამი პასუხობს: "ბატონო უფალო, ანუ ადონაი, რა შეგიძლია მომცე, როცა უშვილოდ გადავდივარ?" მეორე მუხლი და ამ მერვე მუხლში უკვე მწერალი იყენებს ებრაულ სახელებს ადონაი იაჰვე, რაც ითარგმნება როგორც უზენაესი უფალი ჩემი ბატონი. ამრიგად, აბრაამი ხვდებოდა, რომ ღმერთი, რომელმაც აღთქმა დაუდო მის წინაპრებს, მისი სუვერენული მმართველიც იყო და ანალოგიურად ბატონიც. ღმერთის ერის სახელ ადონაის გამუდმებით იყენებდა პატრიარქებისა და წინასწარმეტყველების პერიოდში და ეს სახელი ყველაზე ხშირად გამოიყენებოდა, როცა ადამიანები ღმერთის შესახებ საუბრობდნენ. აი მაგალითად, იეზეკიელი სხვა წინასწარმეტყველებთან შედარებით ყველაზე ხშირად იყენებდა სახელს ადონაი. ფაქტობრივად, იეზეკიელის წიგნში ის 200-ჯერ მეტჯერ არის გამოყენებული როგორც ადონაი იაჰვე. წინასწარმეტყველებს უფრო მეტიც ახალ აღთქმაში მსგავს ფაქტს ხვდებით. იქ უკვე ბერძნული სიტყვით უკვე კურიოსის ეტიმოლოგიური ვარიანტით, რომელიც აღნიშნავს ქრისტეს უფლობას. ამიტომ ხშირ შემთხვევაში მოციქული პავლე საკუთარ თავს სახარების მონას და იესო ქრისტეს მსახურს უწოდებს და ქრისტეს აიგივებს ადონაისთან, რადგან ის იყო ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. შემდეგი ელიონი და ქადოში. სახელი ელიონი ნიშნავს განდიდებულს, ხოლო ქადოში მის უმაღლეს სიწმინდეზე მიუთითებს და ზუსტი მნიშვნელობით აღნიშნავს ყველაზე მაღალ ღმერთს. სიტყვა განდიდებული ნიშნავს საგანს ან ადამიანს, რომელიც ამაღლებული ან აღზევებულია ზეცად. მეორე რჯულის 26-19 მუხლებში მაგალითად ის აღნიშნავს ღმერთის დაპირებას ისრაელის განდიდებაზე მისი ირგვლივ მყოფ ყველა ერთ შორის. როდესაც სიტყვა ელიონი გამოიყენება როგორც ღმერთის სახელი, ის ნიშნავს, რომ ღმერთი განდიდებულია ყველა ღმერთებზე მეტად და ის ყველა სხვა არსებებზე და საგნებზე მაღლა დგას. დაბადების მე-14 თავის მე-18-19 მუხლებში აღნიშნულია, რომ მელქიდისეკი იყო მაღალი ღმერთის მღვდელი. აქ წმინდა წერილი ღვთისახელის მეშვეობით გვიჩვენებს, რომ ღმერთი გაცილებით მაღლა დგას ყველა ეგრეთ წოდებულ ღმერთებზე, რომელთაც წარმართები ეთაყვანებოდნენ. ამის საპირისპიროდ აბრაამი სრულიად ენდობოდა განდიდებულ ღმერთს და ის იყო უზენაესი და ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. და ბოლო მეგობრებო, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ალფა და ომეგა, რომელზეც საერთოდ ცალკე ვიდეოს გაკეთებასაც ვაპირებ მომავალში. გამოცხადების წიგნში ღმერთი, ანუ იესო ქრისტე თავის თავს უწოდებს ალფას და ომეგას, ვინაიდან ალფა ბერძნული ამბანის პირველი ასოა, ომეგა კი ბოლო. ეს სახელი შეიძლება უცნაირად მოგვეჩვენოს, თუმცა ეს იგივეა, რომ ვთქვათ, რომ ღმერთი ანი და ჰოეა. ეს ფრაზა მნიშვნელოვანია, რადგან სიტყვასიტყვით ნიშნავს, რომ ღმერთი არის პირველი და უკანასკნელი. ფრაზა ალფა და ომეგა ღმერთის გვიცხადებს როგორც საუკუნოს. ის აგრეთვე გვიჩვენებს მისი მარადივლობისა და თვითმყოფადობის ბუნების თვისებებს. იგი ყოველთვის არსებობდა და სრულიად სანდოა. ალფა და ომეგა სხვა ღმერთებისგან განსხვავდება. ადამიანებმა ღმერთების გამოსახატავად სხვა ღმერთები შექმნეს, რომლებიც უსიცოცხლონი არიან და დახმარების გაწევა არ შეუძლიათ. ბიბლიის ღმერთი კი პირიქით, პირველი და უკანასკნელია. ანუ დაწყებული თლიანი ქვესისტემა და მოდრულად ქვესისტემის დასაწყისით ის ადგენს დროისა და ისტორიას და მათი მიმართულებას განსაზღვრავს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მივენდოთ მას, ვინაიდან ის ყველა ჩვენს საჭიროებას აღავსებს. სწორედ ამ სიტყვას გამოხატავს ალფა და ომეგა. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. დააფიქსირეთ კომენტარებში თქვენი აზრი, რამდენად ინფორმატიული იყო ეს ვიდეო თქვენთვის და მხარდაჭერის შემთხვევაში უკვე იცით რაც უნდა გააკეთოთ, უბრალოდ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე უბრალოდ დროებით და გემშვიდობებით მიყვარხართ ყველა, გაკოცეთ ყველას.